მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ასე თემაზე, როცა პარტნიორის გულს ვერ იგებთ. ტარო გაიშლება 4 პოზიციად. შესაბამისად 4 შეკითხვა დაისმევა. პირველი შეკითხვა. თქვენ ერთად რა ურთიერთობაა ეს? მეორე, მისი ფიქრები? მესამე თქვენი სურვილი. მეოთხე, რა უშლის ხელს ამ ურთიერთობას? ნახოთ რა პასუხი აქვს ჯეინ ოსტინის ტაროს თქვენთვის. აი ესე გამოიყურება ჩვენი ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო. და ეს ტარო აღსანიშნავია იმითი, რომ ინფორმაციას იძლევა შეყვარებულთა ურთიერთობაზე. ჩვენ დღეს უნდა გავშალოთ ტარო საჯაროდ და ვისაუბროთ რაზე? პარტნიორის გულის მოგებაზე. როცა პარტნიორის გულს ვერ იგებთ, რაშია საქმე? ნახოთ, რაშია საქმეა. შევხედოთ ერთი, რა იცის ტარო დროს, როცა თქვენ არ იცით. რაშია საქმე? გაჩვენეთ ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აწუხებს ეს თემა, ვინც ყველაფერს აკეთებს, მაგრამ აი ვერა და ვერ მოიგო შეყვარებულის გული. ნახოთ ერთი რა ხდება. პირველი, თქვენ ერთად რა ურთიერთობაა ეს? საერთოდ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? მეორე, მისი ფიქრები? მესამე, თქვენი სურვილი და შესაბამისად თქვენი ფიქრებიც. თქვენი სურვილი, თქვენი ფიქრები. მეოთხე, რა უშლის ხელს ამ ურთიერთობას? აი ესე, რა უშლის ხელს ამ ურთიერთობას? დავიწყოთ ხო? პირველი, თქვენ ერთად რა ურთიერთობაა ეს? თქვენ ერთად. ეს არის ვერ ეთანხმებით ხო ერთმანეთს? ნახეთ, აი რომელიღაცა არის ენერგიების წამგლეჯი, ენერგოვამპირი რომელიღაც ამ ურთიერთობაში. შემთხვევით ქალბატონი ხომ არა? მე არ ვაკონკრეტებ ახლა ვიზე ვსაუბრობ, ქალბატონებისთვის ვსაუბრობ თუ მამაკაცებისთვის? თქვენ თვითონ, აი თქვენ თვითონ მივხვდებით, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. თუ ეს თქვენ ხართ, მაშინ თქვენგან მოდის უსიამოვნება. თქვენ აფუჭებთ ურთიერთობას. ხოლო თუ თქვენ მამაკაცი ხართ, მაშინ თქვენი პარტნიორია ეს, რომელიც რაღაცნაირად აფუჭებს ამ ურთიერთობას. მისი მხრიდან მოდის აი ეს რაღაც ამღურევა სიტუაციის, ურთიერთობის. და ბევრ კითხვის ნიშნებს ბადებს. ხუთიანის ხმლები, ხუთიანის ყვავი, ეს არის უსიამოვნება. ეს არის თითქოს შემოპარული ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, თქვენს პარტნიორზეა საუბარი. თითქოს შემოპარულია, თითქოს არ არის მისი ადგილი, იცით, თქვენ ცხოვრებაში რაღაცნაირად. აბა ნახოთ ერთი, ჩავეკითხოთ აბა, რა ურთიერთობაა ეს? რა ურთიერთობაა ეს? ნახოთ. ათიანის კვერთხები ამოვიდა. ეს არის, აი ვახ, ეს არის ურთიერთობა და თან ამოვიდა, აი როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის, ნუ რაღაცა ძალიან ისეთი ორივე მხარე, ქალბატონიც და მამაკაციც ამოდის რაღაცა ესეთი, ცოტა დაძაბული ხო? აი დაძაბული. როცა პარტნიორის გულს ვერ იგებ. ქალბატონების შემთხვევაშიც და მამაკაცების შემთხვევაშიც შეიძლება ითქვას, რომ შეუთავსებლობა აქვს, ხასიათების შეუთავსებლობა.
არა მარტო ხასიათებისა, რაღაცაშია საქმე. რაღაცა ინტერესთა თანხვედრა ვერ ხდება. მისი ფიქრები ნახოთ. მისი ფიქრები. ფიქრობს, ოცნებობს. რაზე ფიქრობს? აბა ნახოთ, რაზე ფიქრობს. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით მაინტერესებს მე, თორე ისე კი ფიქრობს რაღაცას. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით რაზე ფიქრობს ეს ადამიანი? შვიდიანის კვერთხები. ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით ფიქრობს, რომ დასრულდება ეს. ასე თუ ისე გადალახავთ ორივე აი ამ რაღაცა გაუგებრობას. შვიდიანის კვერთხები ეს ზოგადად არის დაძლევა სირთულეების. ხმერთ მაგნას, რომ დაძლიოთ თქვენ ეს რაღაცა გაუგებრობა, ურთიერთულ თანხმოება და ну რაღაცნაირად მოერგოთ ერთმანეთს. ხმერთ მაგნას. საუბარი არის სხვადასხვა ამაზე. ცდელობაც გაქვთ. კი, დიდი ალბათობით ეს ყველაფერი მოხდება. მორიგდებით თქვენ. მორიგდებით გულის მოგებაც ჩანს და სულის მოგებაც. აი ნახეთ, ოთხიანის კვერთხები. თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. და აი საზეიმო განწყობის დროს ხუდებს რომ აი ავისვრით ხოლმე რაღაც აი ესეთი. ისეთი სადღესასწაულო განწყობა გაქვთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რაღაც იმედიანი, იმედი ჩაგესახებათ, რომ თქვენს პარტნიორთან დაალაგდება სიტუაცია და ურთიერთობა. აბა შემდეგი ნახოთ, თქვენი სურვილი რა არის? რა სიტყვით თქვენ ამ ურთიერთობაში? თქვენი სურვილი არის თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი სურვილი არის, რომ თქვენ ერთად იყოთ სულ და როიტყვენ ჭირშიც და ხინშიც. თქვენი სურვილი არის ეს. ეს არის წარმატებული არგანი, ეს არის ბედნიერების მომტანი არგანი. ამ არგანში ბევრი რამე, ბევრი კარგი რამე მოიაზრება სხვათა შორის. თქვენი სურვილი არის ეს და რამდენად განხორციელდება ეს სურვილი, ეს უკვე თქვენ ორზეა დამოკიდებული. აბა ნახოთ, შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ განხორციელდეს აი ეს თქვენი სურვილი. ნახოთ, 8-იანის კვერთხები. ძალიან კარგი პერსპექტივა მოდის თქვენთვის. შეიძლება ის იყოს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებული, შეიძლება სულ ცალკე სხვა სფეროდან იყოს. დიდი პერსპექტივა, რომელიც პირდაპირ აისახება აი ამ თქვენ ორივეს ბედნიერებაზე და თქვენი პარტნიორიც ძალიან გამხიარულდება და ძალიან გაბედნიერდება აი ამ თქვენი პერსპექტივით. ინტერესში ჩავარდება მოსაოდნელი ბედნიერებით, რასაც თქვენთან ერთად იზეიმებს. რატომაც არა. ისევ და ისევ მივუბრუნდეთ პირველ არგანს, სადაც ამოვიდა მამაკაცი აი ესეთნაირად, ესე. ცოტა თავისებური ხასიათებით. აბა ვნახოთ, რამდენად მოერგება ეს მამაკაცი. რა თქმა უნდა, ჭირვეულის მორჯულებას ავითარებს, იცით? ჭირვეული ადამიანი. და ჩვენ ვსაუბრობთ გულის მოგებაზე, ხო? აი ამ ადამიანის გული უნდა მოიგოთ თქვენ. აი ამ ადამიანის ქალბატონებისთვის ვეკითხები. აი ამისი გული უნდა მოიგოთ. აბა ვნახოთ. ჭირვეული ადამიანის გულის მოგება. ხუთიანის კვერთხები. ძალიან უყვარს კამათი და ძალიან უყვარს რაღაცა თავისი აზრის გატანა, ხო ესეა? თავისი აზრის გატანა თითქოს არაფერი არ ეშლება ამ ადამიანს. აბა ვნახოთ, როგორ მოვარბილებთ ჩვენ ამ ადამიანს, ვნახოთ მის ხასიათებს, როგორ მოარბილებთ თქვენ, როგორ შეძლებთ. კი, სამიანის კვერთხები ამოვიდა. დაალაგდება ეს სიტუაცია, დაალაგდება ეს თქვენი ურთიერთობა. რაღაცას მიხვდება ეს ადამიანი. რაღაცას მიხვდება, რაღაცა ისეც დაინახავს თქვენში, რაც აი გაულღობს, იცით, გულს, რაღაცნაირად გაუთფობს გულს და რაღაცნაირად აი გრძნობებიც გაუჩნდება. აი ეს ადამიანი, აი ეს ადამიანი, ამაზეა საუბარი. აი ამაზე, ხასიათებით ცოტა მძიმე ადამიანი. მაგრამ თუ თქვენ შეძლებთ ამ ადამიანის დაარწმუნება, თუ თქვენ შეძლებთ ამ ადამიანის თქვენ შუაზე წამოყვანას, ძალიან ბედნიერი ქალი იქნებით.
ვნახოთ და შეძლებთ კიდევაც, არის პერსპექტივა. არის პერსპექტივა, რომ შეძლოთ. აბა ვნახოთ თქვენ ერთად. თქვენ ერთად ვნახოთ, აბა როგორ გამოიყურებით მომავალში. თქვენ ერთად. აი, თქვენი სურვილი, რაც თქვენ გსურთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, იმას მიაღწევთ. და აბა კონკრეტულად ეს პიროვნება როგორ ჩანს? კონკრეტულად ეს ადამიანი ჩანს, ესე იგი ორი ადამიანის დიდი სიყვარული ჩანს. ტუზის გული. Ну, ამაზე მეტი რა უნდა ითქვას. თქვენი ურთიერთობის დალაგება, მისი გულის მოგება და ასე შემდეგ და მიზნის მიღწევა. და დაგვრჩა მეოთხე. აი, ამდენი ბრძოლა, რატო გჭირდებათ თქვენ ამ ადამიანის გულის მოგებისთვის, ხო? ვინმე ხომ არ ურევია? ვინმე ხომ არ გიშლით ხელს? აბა ვნახოთ. ვინმე ხომ არ გიშლით ხელს? არის აქ ინფორმაციული ჩარევები კონკრეტული ადამიანების მხრიდან. შეიძლება სამი ადამიანიც კი იყოს. სამი ადამიანი, რომლებიც გითვალთვალებენ, რომლებიც უყურებენ ამ ურთიერთობას და სიმართლე გითხრათ, რომ არ უნდათ, რომ ერთად იყოთ. საღამო ხანს თქვენთვის გაირკვევა რაღაცა ინფორმაცია, გახდება ნათელი. აი თქვენ შეხვედრაზეა საუბარი. თქვენი შეხვედრის ჩაშლა, თქვენი ურთიერთობის ჩაშლა აქვთ განზრახული ამ ადამიანებს, მაგრამ უპირატესობა არის თქვენკენ. უპირატესობა თქვენს ურთიერთობაში, აი ეს პიროვნება, რომელიც ესე იგი ელოდება რაღაცა სერიოზულ ნაბიჯებს, სერიოზულ მოვლენებს ამ ურთიერთობაში. თქვენს ურთიერთობაზეა საუბარი. პიროვნება, რომელიც გელოდებათ თქვენ, თქვენს ნაბიჯებს, თქვენს წინადადებას, თქვენს განწყობას, თქვენს ბედნიერებას და ასე შემდეგ. ეს ადამიანი მზად არის თქვენთან იყოს სულ, ჭირშიც და ხინშიც. და მოდით სამი არკანი ამოვიღოთ. რა ამოვა? ამასთან დაკავშირებით, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს, როგორ შეყვარებულებს, როგორც პარტნიორის გულის მოგების მერე, როგორ ჩანხართ თქვენ ორივე? აბა ვნახოთ, როგორ ჩანხართ პარტნიორის გულის მოგების ფონზე. სამიანის თასები, ბედნიერება. აი ჩემოკარგებო, ბედნიერება ჩანს, ღმერთმა ბედნიერი გამყოფოს სულ. ესეთი ინფორმაცია მოვიდა მათვის, ვინც ცდილობს, რომ პარტნიორის გული მოიგოს. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი. თავარია იყოს სიყვარული და გაგება. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, მოიწონეთ ვიდეო, შეაფასეთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დავიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დავიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.